ჩვენ ვიხსენებთ წმინდათა ცხოვრებას არა მხოლოდ იმიტომ, რომ პატივი მიაგოთ წარსულში მოღვაწე დიდ ასეთ წმინდანებს, არამედ მათგან ვისწავლოთ, რომ უფალი უშინდა დღეს და უკუნცემდე იგივეა. უფალი დღესაც განაგებს სოფელს, დღესაც იცავს მართალ ადამიანს, დღესაც განსაცდელს მოუვლენს მართალ კაცს განსადიდებლად მისსა და ცოდვილს კიდევ მოსაქცევად სინანულის სახელით. ჭეშმარიტ გზაზე რომ მოვიდეს და უფალს ემსახუროს. ასეთია გარგება ღვთისა დღესაც და ჩვენ მოწმენი ვართ ამ მეოცე საუკუნეში, როგორი განსაცდელი ეწია ეკლესიას, როგორი დევნა იყო 2000-მდე მოქმედი ეკლესიიდან საქართველოში მოქმედი დარჩენილი იყო 50 და ერთ-ერთი საზოგადო მოღვაწე 70-იან წლების დასაწყისში წერდა, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია სულ ზღაფავს და საცაა დაასრულებს თავის ისტორიულ არსებობასო. და გავიდა 5-6 წელი და უფალმა განაგო აღსარდება საქართველოს ეკლესიის პატრიარქის ტახტზე, იყვნეს და უნეტარესის, კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის და მისი ღვაწით, მისი ლოცვა-კურთხევით უფალმა აღადგინა ეკლესია, გააძლიერა და ის რეჟიმი ათეისტი, რომელსაც ეგონა, რომ ზეიმობდა თავის გამარჯვებას, დაიშალა და გაიფანტა. ცხადია, რომ ურწმუნონი დღესაც არიან და დღესაც ებრძვიან ეკლესიას, მაგრამ წინ ვერ აღუდგებიან ღვთის ძალას და მადლს, ვერ ერევიან პატრიარქის ავტორიტეტს, რომ ერმა შეიყვარა იქ და მისი ლოცვით და მისი ლოცვა-კურთხევით, მისი მოთმინებით, მისი სიმდაბლით, მისი დაუღალავესთვის შრომი და ზრუნვით ერისათვის მთელი ერი მოქცეულია. როდესაც უცხოელები გამოკითხავს ატარებენ საქართველოში, ვის ენდობით ყველაზე მეტად 80%-ამდე მოსახლეობის ამბობს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს. აი ეს სასწაულია, რომ უფალმა არა ერთი და ორი ადამიანის გადარჩენა, მთელი ერის გადარჩენა განაგო, ეკლესიის, მთელი ერის ეკლესიის გადარჩენა განაგო. აი ისეთ უხილავიესეთ თვითონ მოქმედებით, მოძრაობით, ძალადობის გარეშე, ფინანსური სახსრების გარეშე მოხდა ეს სასწაული, რომელიც მოწმენი ვართ ჩვენ დღეს და ხილვლელი ამისი ვამბობთ. დიდხარ შენ უფალ და საკვირ არიო საქმე შენი და ვერ ვიშებდება მას მადლის მიცემობ შენ და მადლობ უფალს ყველაფერს იქოს. მეთო დაგულზო თქვენ და უტნეს ლოცვა-კურთხევით დღეგრძელი იყოთ თქვენ მრავალჟამიერ თქვენ და სრულიად საქართველოს.